მოგესალმებით, მე გახლავართ ეკა გეგეშიძე, აღმოსავლეთმცოდნე და დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ჩემთვის ერთ-ერთი ალბათ ყველაზე საყვარელი ფილმი, რაც ოდესმე მინახავს და უდიდესი შთაბეჭდილება მოუხდენია და მინახავს მრავალჯერ, რამდენჯერაც არ უნდა გავიდეს ტელევიზიის ნებისმიერ არხზე, არაფერს აღარ ვაკეთებ და უბრალოდ ვჯდები და ვუყურებ. ეს გახლავთ ფრენსის ფორდ კოპოლას განგსტერული საგა. ნათლია პირველი ნაწილი და ნათლია მეორე ნაწილი. მესამეს ვთვლი, რომ ცოტა, რა გითხრათ, აბა, ის მწვერვალები არ არის, რაც მაგალითად პირველ და მეორე ნაწილში მოახერხა რეჟისორმაც და მთელმა სამსახიობო ანსამბლმა. ნათლია ძალიან ცნობილი ფილმი, ახლა სიუჟეტის მოყოლას აქ აზრი არა აქვს. ძალიან ცნობილია თავისი მნიშვნელობით მსოფლიო კინემატოგრაფისთვის, იმიტომ რომ დავიწყოთ იქიდან, რომ შესულია ამერიკის შეერთებული შტატების ფილმების ეროვნულ რეესტრის ჩამონათვალში მეორე ადგილზეა. ამ ფილმიდან ფრაზები იკავებენ ასევე რეიტინგებში უმაღლეს რიგებს და ერთი ფრაზა ყველაზე ცნობილი, მე თქვენ მოგცემთ ისეთ წინადადებას, რომლისგანაც ძნელია რომ უარ მყოთ ან უარი მითხრათ, რომელზედაც ძნელია უარი მითხრათ. ფრაზა, რომელიც ეკუთვნის დონ ვიტო კორლეონეს, მეორე ადგილზე არის ამერიკის ფილმებიდან უსაყვარლესი ფრაზების ჩამონათვალში. ძალიან ცნობილია. სცენარის ავტორი გახლავთ თვითონ ფრენსის ფორდ კოპოლა, რეჟისორი და რომანის ავტორი მარიო ბიუზო, რომლის წიგნიც დაედო საფუძვლად ამ ფილმის გადაღებას და მარიო პიუზოს აბრალებდნენ, როდესაც წიგნი გამოვიდა, აბრალებდნენ მჭიდრო კავშირს იტალიურ მაფიასთან. კატეგორიულად უარყო მან ეს ამბავი, უბრალოდ ის წარმოშობით იტალიელი იყო, იტალო-ამერიკელი იყო. და მისი იდეა ამ წიგნის დაწერის იყო, რომ აი ეს ცუდი იმიჯი, რაც შეუქმნა 30-იან წლებში, 20-იან წლებში მანამდე მშრალი კანონის დროს მაფიამ იტალიური წარმოშობის ამერიკელებს რამენაირად გაექარწყლებინა და დაენახა ეს ხალხი ცოტა სხვა კუთხით და მინდა გითხრათ, რომ მარიო პიუზოსაც გამოუვიდა ეს ამბავი და ძალიან მაღალ დონეზე და ფრენსის ფორდ კოპოლასაც, რადგან ფილმი მიუხედავად იმისა, რომ მაფიაზეა, მაფიოზები არ ეძახიან თავს მაფიას, ეს არის კოზა მოსტრა, ანუ ჩვენი საქმე, ან კომისია, ან ოჯახების კაპო di tutti capi, ანუ ყველა ოჯახთა ოჯახი. ფილმი გამოუვიდა კოპოლას ოჯახზე. ძალიან ადამიანური. კი, დახუნძლული ძალადობრივი სცენებით, იმიტომ რომ ეხა თემა ისეთი იყო, რომ შეუძლებელი იყო ამას გაქცეოდა, მაგრამ ამერიკელებმა პირველ რიგში დაინახეს თავიანთი თანამოქალაქეები არა მკვლელებად, არა რაღაცა აფთაღლითებად, აფერისტებად, რეკეტიორებად, არამედ დაინახეს ჩვეულებრივ ადამიანებად, ოჯახის მოყვარულ ხალხად. ზოგს უყვარს ეს ოჯახი, ზოგი ღალატობს ცოლს, ზოგი არ ღალატობს. აბსოლუტურად ჩვეულებრივი ადამიანები არიან, როგორიც ყველა. გაზავებული აი ამ მაფიური ამბებით და მათი რაღაცა აი ამ ანატომიით. არავითარ შემთხვევაში არ მინდა რომ რომანტიზება მოვახდინო ნებისმიერი რაღაცა კრიმინალური დაჯგუფების. ეს არც ფრენსის ფორდ კოპოლას ქონია მიზნად, მაგრამ ბრალდება წაუყენეს. იმიტომ რომ ადამიანებმა ფილმის ყურების მომენტში აღმოაჩინეს, რომ აი ამ მაფიოზების მხარეზე არიან რაღაცა სცენებში და მსხვერპლებად წარმოჩნდნენ მაფიის წარმომადგენლები და არა დაუშვათ ის პოლიციელები, ვინც ამათ ებრძვიან და რატო? პოლიცია ნაჩვენები იყო კორუმპირებულად, პოლიცია ნაჩვენები იყო ალბათ ისეთად, როგორც იმ მომენტში, როცა მაფია ყალიბდებოდა, იყო ეს პოლიცია, გადაჯაჭვულები იყვნენ ისინი ერთმანეთთან. არსებობდა ასეთი ადამიანი ელიოტ სმიტი, რომელმაც ალ კაპონე ჩასვა მაგალითად ციხეში, მაგრამ ყველა ასეთი ხო არ იყო. აქედან გამომდინარე, ფილმი შედგა იმდენად, რომ არ დაუკარგავს აქტუალობა და როდესაც სცენარისტების რაღაცა კურსებია, მარიო პიუზომ გაიხსენა, რომ მეო მაგალითად არა ვარო სცენარისტიო, მწერალი ვიყავი ყოველთვისო და გადავწყვიტეო, რომ რაღაც პროფესიული განათლება მიმეღო სცენარის წერის თვალსაზრისით. და ჩაეწერა რაღაც კურსებზე. და პირველივე ფრაზა, რაც თქვა მათმა მენტორმა მასწავლებელმა,. უყურეთ ნათლიას. აიო ასე უნდა დაიწეროსო სცენარიო. ძალიან საინტერესოა გადაღების, მომზადების პროცესი და თვითონ არსებულ კოზა მოსტრას რა დამოკიდებულება ქონდა მაგალითად ფილმის გადამღებ ჯგუფთან, გადასაღებ ჯგუფთან, რეჟისორთან, პროდიუსერთან, ოპერატორებთან და თვით მარიო პუზოსთან. აღმოჩნდა, რომ რაღაცა გადასაღები მოედნები, რომელიც ნატურაზე, ასე ვთქვათ, ნიუ-იორკში მიმდინარეობდა, ხან რაღაცის გამო იყო გადაკეტილი, ხან რაღაც გაფიცვა იყო. ნუ იქ პროფკავშირებს იმ მომენტში, როდესაც კოპოლა 70-იანი წლების დასაწყისში ფილმი 72 წელს გამოვიდა, იღებდა, ძალიან აქტიურად აკონტროლებდა პროფკავშირს მაფიური სტრუქტურები და ნუ რასაც უნდოდათ იმას აკეთებდნენ. და ბოლო-ბოლო გაირკვა რა? რა უნდოდათ ეხლა აი ამ იტალიელ მაფიოზებს ფრენსის ფორდ კოპოლასგან? უნდოდათ ელემენტარულად გასაუბრება, ბოლოს და ბოლოსო კონსულტაცია მაინც გაიარონო ჩვენთანო და პატივი გვცენო რომ ვარსებობთო. ანუ ელემენტარული პატივისცემის გამოვლინება მოითხოვეს, მეტი არაფერი სხვათა შორის აბსოლუტურად. ფული არ ჩაუდიათ ამ ფილმში, ერთი ცენტი არ არის მათგან აღებული და აქტიურად ესწრებოდნენ, მერე დაპატიჟა კოპოლამ ვიღაც ვიღაცეები გადასაღებ მოედანზე და პირველივე სცენა გამხსნელი ფილმის, როდესაც დიდი დონის, ანუ ვიტო კორლეონეს ქალიშვილი, ერთადერთი ქალიშვილის ქორწილია და იმ დღეს უარს არავის არ ეუბნება არაფერზე, არანაირ თხოვნაზე, იქ არის ერთი პერსონაჟი, ლუკა ბრაზი. მოსული რაღაცის სათხოვნელად. აი ეს ლუკა ბრაზი სინამდვილეში იყო ერთ-ერთი იტალიური მაფიური ოჯახის კაპო, კაპორეჟიმე. ანუ ცუდი სლენგი სიტყვა რო ვთქვა, ბოევიკი იყო მათი ერთ-ერთი. და იმდენად ფაქტურული იყო, რომ კოპოლამ გადაიღო თავის ფილმში. შინაარსი რომ მოვყვე ეხლა აზრი არა აქვს, იმიტომ რომ როგორც ვთქვი, ყველა მიცით ეს ფილმი. უბრალოდ მე მინდა ყურადღება მიგაქცევინოთ სტრუქტურულად როგორ არის აგებული და მაიკლ კორლეონე, ეს უმცროსი ვაჟი, რომელსაც ყველას გვგონია სასტიკი, დაუნდობელი, აი ესეთი მაფიის მთავარი, ხო, მეთაური, სინამდვილეში ამ ახალგაზრდა კაცის როგორი პიროვნული ტრაგედიაა პირველი ფილმიდან, მერე მეორეში გადმოდის და მესამეში მთლად ნადგურდება, იმიტომ რომ ქალიშვილს უკლავენ, უსაყვარლეს შვილს უკლავენ და მაიკლი ვინ არის ფილმის დასაწყისში და ვინ ხდება, ხო, მერე პირველი ფილმის ბოლოს. აი აქედან ამოდით, როდესაც ნათლიას ცოტა სხვა თვალით შეხედავთ, არა როგორც განგსტერულ საგას, არამედ ერთი კონკრეტული ადამიანის ტრაგედია, ომის მონაწილე, გმირი, უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტი, ანუ სულ სხვა ცხოვრება ქონდა დაგეგმილი, მამა ხელს ამაში არ უშლიდა პირიქით და უცებ რა ხდება, ხო, რა ემართება და აი ეს ტრადიციები, აი ეს სიცილიური რაღაცა ცხოვრების წესი, როგორ შემოდის მის ცხოვრებაში და როგორ ანგრევს მას პიროვნულად და ხდის აბსოლუტურად სხვა ადამიანს. აი აქედან უყურეთ აი ნათლიას პირველ ნაწილს. მეორე ნაწილში მაიკლი უკვე ძალამოკრებილი, ძალიან სერიოზული მეთაურია მაფიის და მსახიობზე მინდა გავამახვილო ყურადღება, მეორე ნაწილში არის ასეთი პერსონაჟი ჰაიმან როტი. ნუ ეს ცნობილი მაერ ლანსკის პროტოტიპია. თუ ვინმეს გაუგია, ეს ძალიან ცნობილი ადამიანი იყო, ბუღალტერი იყო ლაკი ლუჩანოსი და ბაგსი სიგელის. და საკუთარი სიკვდილით მოკვდა სხვათა შორის, ბევრისგან განსხვავებით, უჭკვიანესი და უნიჭიერესი ადამიანი იყო ზოგადად. აი ამ როლს ასრულებს უდიდესი ამერიკელი მსახიობი და სამსახიობო სკოლის შემქმნელი ლი სტრასბერგი. უბრალოდ უყურეთ, როგორ თამაშობს ის ამ ფილმში, ცხოვრობს ის, აი თითქოს გარეთ რო გამოირთვება კამერა და რო იტყვიან სტოპ, ხო, რაღაც სცენა გადაიღეს, ჰაიმან როტი აგრძელებს ცხოვრებას ლი სტრასბერგში. და აი ამ სამსახიობო ოსტატობამ განაპირობა კიდე ასეთი უდიდესი პოპულარობა ამ ორი ფილმის, თორე მანამდეც იღებდნენ ფილმებს მაფიაზე და მერეც იღებდნენ და ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ცნობილია ალბათ ნაიარევი სახე ბრაიან დე პალმასი. ნუ ის რიმეიკია 30-იანი წლების ფილმის, მაგრამ მაინც ძალიან პოპულარულია და ესეთი საკულტოა. არც ერთმა სხვა ფილმმა, რომელიც გადაიღეს მაფიის აი შიდა სტრუქტურაზე, რაც აჩვენა, ხო, კოპოლამ, არც ერთი სხვა ფილმმა ასეთი პოპულარობა ვერ მოიპოვა. და ასეთ დონეს, ასეთი რეჟისურის, მსახიობების, მუსიკა რაღაცა ენითა უწერელი, შესანიშნავი. იქ კარმინე კოპოლაც წერდა მუსიკას, კოპოლას მამა და ნუ რასაკვირველია უდიდესი ნინო როტა. ამ ყველაფერმა ამ ერთობლიობამ შექმნა ეს შედევრი, რასაც ქვია ნათლია 1 და ნათლია 2. გირჩევთ კიდე ერთხელ გადახედოთ დღევანდელი ჩვენი ცხოვრებიდან გამომდინარე, აი დღევანდელი თვალით შეხედეთ ამ ყველაფერს.